ნახეთ როგორ უყვართ ქალაქებშიც კი ვაზი და ვენ ნახეთ ყველგან ყველა შესაძლო ადგილას ვგავთ ხოლმე. განსაკუთრებით ყვავილობა ხოლმე ყველაზე საინტერესო პერიოდი, როცა უამრავი სურნელი ტრიალებს ვენახში მის გარშემო და ეს საუკეთესო პარფიუმია ალბათ. მე ვარ ბაია პულაძე. გოქს პატარა საოჯახო მეღვინეობა ბაიეს ღვინო დასავლეთ საქართველოში, სოფელ ოფჩაში. მოკლედ დისტრიბუციასაც ჩვენ ვაკეთებთ ხოლმე, ეხა მანქანაში რა პატარა შეკვეთის ყუთებიც გვაქვს. მე ვარ ბავშვალოდებ, ამიტომ სიმზივებს ვერ წვევ ხოლმე, თუმცა უამრავი დამხმარი ადამიანია გაშიმო, რომელიც დროულ დისტრიბუციაში გვეხმარება ხოლმე. ესენელა მივდივართ და მოდივართ თბილისსა და ოჩეს შორის. შრომატევადი საქმეა და ყველა დეტალს ჭირდება ჩვენი დაკვირვება, ჩვენი ხელისშუალება და ჩვენთან ერთად გაკეთება. ეს რა გვინოა? ეს არის მთლიანი იმერეთია ერთ ფოტოში, იმიტომ რომ სამივე ძირითადი ჯიში თეთრი, რომელსაც ვიყენებთ, ერთად არის თამუყრილი, ციცქაცოლი გორი კრახუნა ეს. ან არომატულია. ცინცხალია თავიდან. ჩვენი მარანი ოფჩაში მდებარეობს. და სწორედ იქ ხდება ყველაფერი ყურძნის გადამუშავებიდან ჩამოსხმამდე დამთავრება. Doch vor 6 Jahren entscheidet Baja. ძალიან გვახარებს, რომ ჩვენ რაღაც პატარა სოფელში არ წდება ხოლმე სტუმრების ნაკადი, განსაკუთრებით ჟურნალისტების ნაკადი, არტე იყო ჩამოსული დაახლოებით 2 წლის წინ. Ein bisschen kräftiger. Am dokumentori filmits pirveli adgilits moipove saprangetshi akhlakhan didi khnis ganlobashi igebden chventan ertat am daakhlobit 1 satian films gamusris didan dghemde vigebt khalme bevr germanel stumars bevr emails germaniidan იმდენი მეტია განაღებში ვიყო, რომ ალბათ ჩამოთვლა გამიჭირდება, მათ შორის იყო BBC, მათ შორის იყო ასევე საფრანგეთის მეხუთე არხი, მათ შორის იყო ახლა ბელგიური შოუ, რომელიც ასევე მალე გამოვა ეკრანებზე. მე ვენახებს და მეღვინების ოჯახში გავიზარდეთ. ყოველთვის ვუყურებდით ოჯახის სხვა წევრებს, როგორ შრომობდნენ, მაგას ფუსფუსობდნენ ვენახში, მარანში და ყოველთვის ქონდა ერთ პატარა ზომის ვენახი, პატარა ზომის მარანი. მას შემდეგ რაც სკოლა დაამთავრა და იქ თბილისში სასწავლებლად ჩამოვედი, მომინდა და ჩემს დაძმასაც ძალიან მოეწონა ეს იდეა, რომ გაგვეგრძელებინა ჩვენი საოჯახო წარმოება და ის 2 ჰექტარი, რაც რა ვენახით ჩვენ მაშინ გვქონდა, ამას დავბრუნებოდით და ნელ-ნელა გაგვეზარდა. უკვე დაახლოებით 18 ჰექტრამდე მეწაგვა უს ჯამში. თბილისში ვსწავლობდი სოციალურ მეცნიერებებზე, რაც ცოტა შორს არის ღვინიდან, თუმცა ჩემმა დაძმამ შეძლო ის, რომ აგრარული უნივერსიტეტი დაამთავრეს. გიორგი არის ენოლოგი და გვანცა არის ჯერ კიდევ სწავლობს მაგისტრატურაზე. ამერიკა არის ჩვენთვის ძალიან საინტერესო ქვეყანა, იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე დიდი ექსპორტიორი პარტნიორია. 2018 წელს მოვხვდი Open World-ის მონაწილეთა შორის. მეწარმე ქალები იყვნენ ძირითადად სხვადასხვა სფეროში დასახული, მათ შორის რამდენიმე მეღვინე. ძალიან საინტერესო დაგეგმილი პროგრამა იყო. ამერიკაში შეხვდით სწორედ ისეთ ადამიანებს, ისეთ ქალებს, რომლებიც თავიანთ საქმიანობაში ძალიან წარმატებულები იყვნენ და რაც ყველაზე მეტად მახარებს, ღვინოსთან დაკავშირებული ვიზიტები გქონდა ლოს-ანჯელესში, სხვადასხვა ასე ვთქვათ პროფილის მქონე ადგილებს ვესტუმრად, მათ შორის ეს იყო უნივერსიტეტი UCLA, რომელიც ლიდერია, გავიზიარეთ სწორედ ამ წარმატებული ადამიანების ისტორიები. ნახეთ თუ როგორ დგამდნენ ისინი პირველ ნაბიჯებს 40-50 წლის წინ. ასეთ პროგრამებში მონაწილეობა ძალიან მნიშვნელოვანია, ვიტყოდი, იმიტომ რომ დამატებით ფრთებს გასხამს, დამატებით мотиваციას გაძლევს, რომ ყველაფერი შეგიძლია. და სწორედ იმ გამოცდილების გაზიარება, რომელიც ამ ქალებმა გაიარეს თუ ამ ინსტიტუტებმა, რომელსაც ვეწვიეთ, არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ჩვენც გადმოვიღოთ, ჩვენც უფრო ფართოდ გავახილოთ თვალებით. ჩემი დაიყო ერთ-ერთი პროექტის, ასევე ამერიკის საელჩოს პროექტის მონაწილე. ერთ-ერთი დეგუსტაციის დროს გავიცანით ჩვენი მომავალი პარტნიორი და გვანცას მეშვეობით უკვე 1 წლის დაწყებული გვქონდა ექსპორტი. იმის შემდეგ ამ ქვეყანაში ყოველთვის დავდივართ ხოლმე იმისთვის, რომ
აქტიურად შევხვდეთ ადამიანებს, იმიტომ რომ კომუნიკაცია არის უმნიშვნელოვანესი, რაც ჩვენ მომხმარებლებთან გვაკავშირებს. ის შესაძლებლობა, რაც გვქონდა და რაც მოგვეცა, ამან ძალიან გაგზარდა, ძალიან შეგცვალა და მეტის ფიქრის შესაძლებლობა მოგცა. ეხლა ლაბორატორიაში ნიმუშები მიგვაქვს შესამოწმებლად. მრავალფეროვანი შემოწმების კომპონენტებია, მათ შორის არის თავისუფლება, საერთოალკოჰოლური გოგირდის შემცველობა, მჟავიანობის შემცველობა, ასევე მძიმე მეტალების შემცველობა. ახლა ვმუშაობთ 15 ბაზარზე, დაწყებული რაღაცა აზიიდან, დამთავრებული ამერიკამდე. პოსტსაბჭოთა ქვეყნებში არ ვყიდი დღვენოს, ერთადერთი ბალტიისპირეთის ქვეყნებში თან ვმუშაობთ. ჩემი მეუღლეც მეღვინეა და ისე შევხვდით, ასე ვთქვათ, ერთმანეთს. ეხა გავისეირნოთ, შეიძლება ჩვენ ციყვირო ვნახოთ, იცი აქ? ეხ, ქეთევანი არის 4 წლის. ჩვენ ეხა მე ესენი სახლში წავიღოთ და გავაფერადოთ, კარგი? ალასერი იღებება. ნავიჩნავიჩ, ესე ბუნებას ვაყვარებთ პირველ რიგში და მე ჩვენთან ერთად თამაშობს ხოლმე თვითონ. როცა ჩვენ საქმიანობთ. ნამდვილად ბუნება უნდა გიყვარდეს, იმიტომ რომ სხვანაირად ვერ იშრომებ ისე გულიანად. ჩვენ მასიდა მოვიდა ისე სამფეთ ყურძენი. წვალე ყურძენი და მე როგაშავდა და მე ხო? ამოვიდა ციდელო. აი დავწიფთა მე ხო? წარმოტევა ძალიან დიდი ცნება მგონია და ალბათ აქამდე ძალიან ბევრი გვიკლია კიდევ, მაგრამ ის რაც დღეს გვაქვს დიდი შრომის შედეგი მგონია. რა არის მთავარი ასკი და მიაღწი? მინდა რომ ჩვენს მეღვინეობაში ბევრი იმერული ჯიში იყოს და ის ნაკვეთები რაც ყველა გავაშენოთ და ჩვენი წარმატება გავზარდოთ, გავმრავალფეროვნოთ და ძალიან გავაძლიეროთ. გაგიმარჯოთ, წარმატებები. მადლობა.